მოგესალმებით ministrobis kandidatebs da ძალიან მიხარია რომ კვლავ ისეთი მაღალი რანგის პროფესიონალები გააგრძელებენ მუშაობას დარგობრივად რომელთა პროფესიონალიზმის კვალიფიკაციაში ეჭვი ჩვენ არ გვეპარება. თუმცა მაინც არის რამოდენიმე საკითხი, რომელიც მინდა თითოეულ თქვენგანს ერთობლივად დაუსვა და იმედი მაქვს პროფილების მიხედვით თითოეულ თქვენგანი გამცემს პასუხს და მიხარია რომ მეძლევა საშუალება რომ კვლავ ოთხივეს ერთად დაგისვათ რამოდენიმე კითხვა. დავიწყებ სივცითი მოწყობით, არ შეიძლება არ აღინიშნოს რომ სწორედ ინფრასტრუქტურის სამინისტროს მენეჯმენტის დროს დაიწყო სივცით მოწყობაზე საუბარი, კანონმდებლობის დონეზეც განისაზღვრა და ახალი მიდგომები ყალიბდება ქალაქების სივცით მოწყობასთან დაკავშირებით, თუმცა დამერწმუნდეთ ძნელია უკვე დაგეგმარებულ და აშენებულ ქალაქი გადააკეთო იმ ახალი გენგეგმის მიხედვით, რომელთა დამტკიცება ხდება. ამიტომ ხომ არ ფიქრობთ, რომ გარკვეული, ასე ვთქვათ, წერტილოვანი ჩარევები გავაკეთოთ სხვადასხვა რეგიონში, სხვადასხვა ქალაქში, სადაც ნაკლებობა გვაქვს როგორც რეკრეაციული სივცეების, თავისუფალი ტერიტორიების და პრობლემები გვაქვს სატრანსპორტო გადაადგილებასთან დაკავშირებით. რაც საბოლოო ჯამში თუ საუბრობთ ტურისტულად მიმზიდველ ქალაქებზე, დამატებით პრობლემებს და გამოწვევებს ქმნის. ამ კუთხით კომიტეტი მზად არის რომ ვითანამშრომლოთ და ასევე იგივე ამ ქალაქებში ძალიან დიდი გამოწვევები გვაქვს როგორც ფიტოსანიტარიასთან, რეგიონ გულისხმობ, ასევე ურბანულ ტყეებთან დაკავშირებით, რომლებიც მიუხედავთ იმისა, რომ წინამოწევის პარლამენტმა ტყის კოდექსი მიიღო, მიუხედავთ იმისა, რომ ჩვენ წარმატებები გვაქვს ტყეების მართვასთან დაკავშირებით, სერიოზულ პრობლემად რჩება ქალაქებში და სოფლებში, ასე ვთქვათ, ქუჩის ხეების და რეკრეაციული ტერიტორიების მცენარეული საფარის მდგომარეობა. რაც საბოლოო ჯამში თითოეული ამ ქალაქის თუ დაბაში ცხოვრების ხარისხზე აისახება. რახან ტყეზე ვსაუბრობდი, არ შემილია ტყის კოდექსი არ აღნიშნო და მის დადებითი მხარეები, თუმცა ასევე აღნიშნო გამოწვევები, რომლებიც მათ შორის ტყის ჭრასთან და სამწუხაროდ კახეთის რეგიონში არის ესეთი ჭიაურის ტყე, რომელიც პრაქტიკულად პირწმინდა ჭრას არის დაქვემდებარებული, უკანონო ჭებზე ვსაუბრობ. და მიუხედავად განხორციელებული ზედამხედველობისა, ფაქტია რაღაცას ვაკლებთ. იმიტომ რომ ბოლო რამოდენიმე წლის განმავლობაში რეალურად 16000 ჰექტრიდან ძალიან დიდი რაოდენობა გაჩანაგებული, რაც კახეთში გაუდაბნოების პროცესს გვინდა არ გვინდა ხელ შეუწყობს. შესაბამისად ეს არ არის კითხვა მხოლოდ ბატონი ლევანისადმი, ასევე ფინანსთა მინისტრის ყურადღებაც მინდა მივაპყრო ამ საკითხს, რომ თუ შესაბამისი თანხები არ გამოიყო, არ ჩვენ ვერ ვიქნებით მხოლოდ დონორების თანხებზე დამოკიდებული, ეს გამორიცხულია, თუ შესაბამისი თანხები არ გამოიყო, მე არ ვამბობ მხოლოდ იმისთვის, რომ ზედამხედველობა გაძლიერდეს, არა, ფიტოსანიტარიას და ტყეების აღდგენის კუთხით შესაბამისი თანხები ჩვენ თუ არ გამოყავით, ჩვენ წელიწადში სერიოზული პრობლემები გვექნება, გვინდა არ გვინდა კლიმატის ცვლილება აზიანებს ამ ჩვენ ბუნებრივ საფარს და 10 წელიწადში წყლის რესურსებთან, რომელთან დათომაც თქვა, რომ გასამიჯნი გვაქვს სასმელი და საირიგაციო წყალი, ბევრად მეტი პრობლემა გვექნება ჩვენ თუ ტყეები ამ რაოდენობით დავკარგეთ. შესაბამისი სახელმწიფო ინვესტიციები ამ კუთხით, როგორც ქალაქებში ფიტოსანიტარიის, ასევე ტყეების აღდგენისა და გადარჩენის კუთხით გვაქვს გასაღები, არის ძალიან მნიშვნელოვანი. რახან ტყეზე ვსაუბრობ, არ შემილია არ აღვნიშნო მწვანე ნარჩენის თემა, ის რესურსი, რომელიც ჩვენ ტყეში გვაქვს და ასევე რომელიც ქალაქებშიც გვაქვს მწვანე ნარჩენების კუთხით. ფიქრობ და ქალაქი ნათიას ყურადღება მინდა მივა პრო ამ საკითხთან დაკავშირებით. ჩვენ საუბრობთ განახლებად ენერგიის წყაროებზე, საუბრობთ ალტერნატიულ ენერგიაზე. ამ კუთხით რესურსი, რომელიც მწვანე ნარჩენის სახით გვაქვს ქალაქებში და ტყეებში, მერწმუნეთ იძლევა ძალიან დიდ რესურს იმისა, რომ ერთი ის მხრივ ახალი ბიზნესის ახალი სახეობები განავითაროთ და მეორეს კუთხით შეშა ეტაპობრივად უფრო ეფექტიანად ჩავანაცვლოთ მწვანე ნარჩენი და მისგან მიღებული მეორადი პროდუქტით იქნება ეს ბრიკეტი თუ სხვა ფორმის საწვავი. გაზიფიცირების პროგრამა ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანია, თუმცა მისი გავლენა ტყეზე ზეწოლის შემცირებაზე არც თუ ისე მასშტაბურია სამწუხაროდ. შესაბამისად ისევე როგორც განვითარებული ქვეყნების
უმეტესობა, რომლებიც გადასულნი არიან მწვანე ნარჩენის მეორად საწვა პროდუქტად გამოყენებაზე, ფიქრობ, რომ სახელმწიფოში მეტია გასაკეთებელი და მეტი რესურსია მისამართი იქითკენ, რომ ამ კუთხით შეიქმნას ახალი სამუშაო ადგილები და ბიზნესის ეს მიმართულება აუცილებლად განვითარდეს. Ხო, ამ კუთხით შეიძლება არა სუბსიდირება, არამედ ახალისების გარკვეული მექანიზმების შემუშავება, რომელიც სახელმწიფომ აუცილებლად ფიქრობ უნდა გააკეთოს. Და ბოლო კითხვა ისევ თითოეულ თქვენგანს, არ შემიძლია კვლავ არ ვახსენო ძალიან რთული კანონმდებლობა, გამოწვევებით სავსე კანონმდებლობა, რომელიც ჩვენ კვლავ შესამუშავებელი გვაქვს, ასოცირებს ხელშეკრულებიდან გამომდინარე და მერწმუნეთ, რომ ძალიან გაუჭირდება ბიზნესს, რომ ამ კანონმდებლობაზე ადვილად გადავიდეს, თუ ჩვენ მომდევნო წლების განმავლობაში არ დავიწყებთ საუბარს გარკვეულ შეღავათებზე, ახალისების მექანიზმებზე ბიზნესისთვის, იმ ბიზნესისთვის, რომელიც საუკეთესო ტექნოლოგიებს გამოიყენებს და შექმნის კონკურენციას მათ შორის საერთაშორისო ბაზარზე. დიდი მადლობა.